ხადას ხეობაში მომხდარი მკვლელობის საქმის გამოძიებაში საქართველოს დახმარებას FBI უწევს. ამის შესახებ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში განაცხადეს. აღნიშნულთან დაკავშირებით საელჩოში დამატებით არსაუბრობენ, თუმცა პოლიტრადნიუსის ინფორმაციით ამერიკელები ტექნიკურ ექსპერტიზაში მიიღებენ მონაწილეობას, რაც მკვლელობის ადგილზე ნაპოვნი ფოტოაპარატისა და ტელეფონის ექსპერტიზას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხადას ხეობაში დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი ორი ან მეტი პირის, მათ შორის დამნაშავისთვის წინასწარი შეცნობით არასრულ წონის განზრახ მკვლელობის ბრალდებით 1998 წელს დაბადებული მალხას კობაური დააკავა. მის მიერ ჩადენილი დანაშაული უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.